თბილისში სალომე ზურაბიშვილის არჩევნო შტაბის ხელმძღვანელი კახა კალაძე ქართული ოცნების ოფისში შეხვედრებს გუშინ გვიან ღამემდე მართავდა. კალაძე საკრებულოს თავმჯდომარისა და წევრებს იქამდე კი დედაქალაქის რეგიონული ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეხვდა. როგორც შეხვედრიდან გამოსული დეპუტატები და ქართული ოცნების წევრები ეცხადებდნენ, მთავარი განსახილველი თემა იმ სტრატეგია შეეხებოდა, რომლითაც მეორე ტურში უნდა მიიღონ მონაწილეობა. ყოფილი პრემიერისა და მართული პარტიის თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით სალომე ზურაბიშვილის მხარდასაჭერად არჩევნების მეორე ტურისთვის ქართული ოცნება მთელი პარტიული რესურსის მობილიზაციას ახდენს. შეიქმნა მხარდამჭერი შტაბი თბილისის ცალკე სტრუქტურად და მას სათავეში ჩაუდგა კახი კალაძე. საარჩევნო თემატიკის მიხედვით ჩვენ კონკრეტული მიმართულებები განვიხილეთ, როგორ ვემუშაოთ ჩვენს მხარდამჭერებს, იმ ადამიანებს, რომელიც ჯერ არ მოგზანებულან პირველ ტურში არჩევნებს. წარმოდგენილები იყვნენ მაჟორიტარები, როგორც ადგილობრივი, ასევე საპარლამენტო. შესაბამისად დაიგეგმა კამპანია თბილისში, რომელიც ჩვენ ძალიან დიდ შედეგს დაგვადებიებს. შეხვედრა იყო საორგანიზაციო, ჩართულობა იქნება დიდი, ინტენსივობა კამპანიის იქნება უფრო მასშტაბური.